გამარჯობა. ჩვენს გარშემო არსებული სამყარო სხვადასხვა წარმოუდგენელი ფაქტის შესახებ ალბათ ბევრი ხსმენიათ. ზოგიერთი მათგანი ჩვენს გაოცებას იწვევს, ზოგის დაჯერება გვიჭირს, ხოლო ზოგიერთი დღემდე მითად რჩება. მაგალითად, იცის თუ არა, რომელ ქიმიურ ნივთიერებას შეუძლია გონება ერთი შესუნთქვით დაგაკარგვინოთ. შეიძლება თუ არა, რომ სახიფათო მკვლელმა იცხოვროს, როგორც ჰოლივუდის ვარსკვლავმა და ათასობით თაყვანისმცემელი ჰყავდეს. მართალია თუ არა, რომ ისტორიაში ყველაზე დაუნდობელი მეკობრე ქალი იყო. ამ ყველაფრის შესახებ სწორედ დღეს გიამბობთ. იცოდით, რომ ტიოაცეტონი მსოფლიოში ყველაზე მყრალ სუნად არის აღიარებული. ეს აორთქლადის სითხე ქიმიურ ლაბორატორიაში შექმნეს. სხვათაშორის ქალაქ ფრაიბურგში მისი გახსნის შემდეგ მოსახლეობის პანიკური ევაკუაცია დაიწყო. ტელეგრამი უცნობი წარმომავლობის სუნის გამო ქალაქის მაცხოვრებლებს პირღებინება დაეწყოთ. გაგიკვირდებათ ალბათ, მაგრამ ეგრეთ წოდებული ამერიკულ მთებზეს რეალს თირკმელებიდან ქვების გამოტანა შეუძლია. თავდაპირველად ამ საეჭვო ფაქტზე ყურადღება ექიმა ვორტინგერმა გაამახვილა. მისი პაციენტები წარმოუდგენელ ისტორიას ყვებოდნენ იმის შესახებ, რომ ატრაქციონის სტუმრობის შემდეგ პრობლემა მოიშორეს. სწორედ მაშინ მან კვლევის ჩატარება გადაწყვიტა. 3D მოდელის თირკმელები შექმნა და ალბათობის გამოცდა დაიწყო. როგორც აღმოჩნდა, არასოდეს მეც ისრიალებს ადამიანი ამერიკულ მთებზე პრობლემის მოგვარების მით უფრო მეტი შანსი ეძლევა. როგორც ხედავთ, ეს სწორედ ის შემთხვევაა, როცა სასარგებლო სასიამოვნოს უნდა შეუთავსოთ. ცნობილი პინოკიოს ეფექტი ნამდვილია. მრავალრიცხოვანმა კვლევამ ადამიანებზე, რომლებიც ტყუილს ამბობენ, საინტერესო შედეგამდე მიგვიყვანა. ასე რომ, წარმოუდგენელი ფაქტი ამბობს, რომ ტყუილის განზრახვის დროს ტვინი ნეირონების ქსელს ააქტიურებს, რის შედეგადაც ეს უკანასკნელი შეიძლება ცოტათი გაიზარდოს. მარტივად რომ ვთქვათ, ტყუილის ცხვირის გარშემო კანის გათბობას იწვევს და სწორედ ამ პროცესს პინოკიოს ეფექტს უწოდებენ. ტკივილი ტვინს ანგრევზა დემენციას იწვევს. ანუ თუ ტკივილ გამოუჩებლების გამოყენების მოწინააღმდეგე ხართ, უნდა იცოდეთ, რომ მოთმინება გამოსავალი ნამდვილად არაა. ტკივილი განწყობას აუარესებს და შრომის უნარიანობას აქვეითებს. მას ტვინის ფუნქციის სერიოზული დარღვევის გამოწვევა შეუძლია. ექიმებმა მოახერხეს იმის დამტკიცება, რომ ადამიანები, რომელთაც ტკივილი სხვადასხვა ადგილას აწუხებს, დემენციის განვითარების რისკი 10%-ით უფრო მაღალი აქვთ. რაც უფრო ნაკლებია კბილი, მით უფრო ცუდია მეხსიერება. იცოდით, რომ კბილები ინფორმაციის დამახსოვრების პროცესზე გავლენას ახდენს? ექსპერიმენტმა დაამტკიცა, რომ ადამიანს, რაც უფრო ნაკლები ჯანსაღი კბილი აქვს, მით უფრო ცუდი მეხსიერება აქვს. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ კბილების ამოვარდნის დროს არამხოლოდ გრძილები და კბილების ნერვები ღიზიანდება, არამედ თავის ტვინის ნეირონული ქსელი. და მათი დიდი ნაწილი მსოფლიოში გარშემო არსებული ფაქტების ათვისებასა და დამახსოვრებაზეა პასუხისმგებელი. იცის თუ არა, რომ პაბლო ესკობარის დაქირავებული მკვლელი პოპულარული ბლოგერი გახდა? ჯონ ველასკესი ცნობილი ნარკობარონის პირადი დაქირავებული მკვლელი, რომელმაც 250-ზე მეტი ადამიანის სასტიკი მკვლელობა აღიარა, ჰოლივუდში ცხოვრობს. ათასობით თაყვანისმცემელთან სურათებს იღებს, YouTube-ზე ვიდეო რგოლებს აქვეყნებს, სადაც წარსულსა და ცხოვრების შეცვლის ცდელობებზე საუბრობს. ამასთან ჩადენილი დანაშაულის გამო არ ნანობს და საკუთარ გამოცდილებაზე სიამოვნებით საუბრობს. მისი ისტორიის შესახებ ფილმის გადაღებასაც აპირებენ. თუ ხსმენიათ, რომ ისტორიაში ყველაზე მკაცრი და ძლიერი მეკობრე ქალი იყო. ის მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში დაიბადა და ხალხში ცნობილი იყო როგორც ქალბატონი ჯენი. ისტორია დუმს იმის შესახებ, რომ მეძავი ქალი მეკობრეების ცნობილი კაპიტნის მეუღლე გახდა. ქალი კაპიტანს გულში იმდენად ჩაუვარდა, რომ კეთილ მეორე ნახევარს თავისი ფლოტი აჩუქა, რომელიც ჯენამ 1800 ხომალდამდე გაზარდა. სხვათაშორის ამბობენ, რომ მისი წარმატების საიდუმლო მდგომარეობდა მკაცრ დისციპლინაში. მისი ხელმძღვანელობის დროს მეკობრეს საერთო სახაზინოდან ქურდობა, დაუმორჩილებლობა და ტყვედ აყვანილი ქალების გაუპატიურება თავის მოკვეთის ფასად უჯდებოდა. იმედია მოგეწონათ საინტერესო ფაქტები სამყაროს შესახებ. წარმატებულ დღეს გისურვებთ მომავალ შემეცნებამდე.